Eterși clinica Viva Medi, da, clinicuri directori Zurab Chaidze, Boge Salve, bitbat no Zurab, gesmit chemi, hma. Sagamum și dobi sa bat. Da, da, mesmis. Gesmit. Madloba romunat ile obt, kada ce mai și da bat no Zurab. Boge Salme bit. Rad kma unda, gua interesus, Mihail Saakashvili, mdgomare obat, tum sa modit vidre amaze, visa ubrept, minda kkit hot, Gheorghi Chaladze, o ce studia și stumrat, da man tkvarom, imi sa tu istrom Strasburg și sa ga igzavno sarceli, cir debat, documentația da, Viva Medi aradzlevs mat, sa medicino istorias. Da, eseti ramec tkvarom, kithet pirdabir baton Zurabs, arsebob stuara Mihail Saakashvili's istoria. Da, mi da am kithet, da uitzko da mere gadaval upe pacientis mdgomare. De aș moge salmebit, ca baton lino, moge salmebit, ca și magurebels, baton Gheorghe, sați moge salmebit, romelmat, me rați movis, mine martale ghidhat, ai zalean, himilis, mongurelia, misim jeloba, dar agați momavali micina salmebit, o la ghideu, gaurgoveli, țarmușobistu, gaurgoveli, sapuzuelze. Nu, etroba, visrava a interesat, visrava odsneva gačnia sau maulot, tavisa sahmijane, șemdeg da goniero, vada amaze picrops, da se heda, tavis momavals. Me politica și arazdu s-ar copilua, rane, șeheban conia, holodan holod, academiuri, sirtsidan moudivar, academiuri sirtseși, articuli sahmijane, ba cemi chirurgiuli, amitvar dacă avem bulin teli cemi schoureba. Nu, Chaladze da schoada narcenie, trebuie odsnevoben, picroben, da momoval schedavem holod, ai eset ia pasien ragaț ganschade vepsi, da imediatrom viarțeven țarmate vepsi. Me schoaz verșeva pasef era nairat. Da, bă, dozura, brat, ce e treba să am medicină istorie, azi am azi mindarul în pasuhă. Dea, nu, es aris sruliat usav uzlo ganschadeba, baton Gheorghe Zgan, Icitra, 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 Radkma unda, șemoslu spirueli vedridan, eu gasnilia istoria, da, uherhuli cari, amisim tkiceba, randen germe opila, gamothovili, samedicinu istoria, tundac advokatebis mier, da, hovotis droula, tikna micodebuli. Izbolo ganschadebac, rad advokat maganachada, șesulebulia, tehnicurat, istoria mzatari, da, ramude imedris ganolubași. Ar țaravis, ar mouk it house. Anu, mouk it house, iho, am documentații zgata anaze, bat no, sura, bratom, ghe kit hebit, ticit, imi este tert mizeza, da sa helda, gaci anu, rega, bisa, Strasburg și sarcelis, șetanis proces, da, mitom ghe kit hebit, iho, mouk it house, da, gada e țatan, gamza de bulia, da, arța, i restul, ram, ochta, am documentații azet, cum s-a rogut, hrat. Dia, ara ertel, ca o doni, nu ai sari zalian, gasa cu rehla, Strasburg și sarcelis, sa. Arceli Sarșetana, turme, ce am văzut ca și deva. Ai, armă udgeneli ragața cu care s-au broben, albat visra da abralun, magram. Modi, ce nu ga greve, ce nu arte, ce mi-e bine, ce nu s-a cumis, s-a curnalu procese. Istoria rogorstului are ertheli, o gamothovili, da, ovel tuis droulat, barde boda, ima svincit hovda. Esi cu advocatebi, esi cu saha cu damsveli aparati, esi cu tundați bolo, Comisia romelic vizitit tim cope voda, vizit cu în adrevși, șuens clinica și eurogașiți aromat gen lebi, romlebi srulat gaiețnen. Altrobobis, istoria srulat gaiețnen, im cola cu leveps, romlebi ceata rebulia, dar romlebi sutar de bamas regularulat, cu levi ședegeps, da, aras doșven, altrobobis, istoria s-a îndagat și revit, ara viștuis, ara n-ari probleme așa cu vicnia. Rogor zghitharit, iho bolos mothovna, istoria gamza de bulia, magra ramodenime dris, განმავლობაში არც მოუკითხავს არავის ამ ისტორიის შესახებ. Ალბათ იმიტომ რომ დღეს გაკეთებულიყო აი ეს მსგავსი განცხადება.
გასაგებია. ბატონო ზურა, მინდა გკითხოთ, რა შეეხება მიხელ სააკაშვილის მდგომარეობას. Ჩვენ აქ მოვისმინეთ ერთი რომ სიმპტომური მკურნალობა მიმდინარეობს ვივამედის კლინიკაში. Მას აქვს სურვილი რომ იყვებოს და თანახმა გადასხმებზე, ალტერნატიულ მკურნალობაზე, ვთქვა თუ ისაკვებს ვერ იღებს. Გამოდგებით გვესმის კლინიკიდან რომ ის ამ ყველაფერზე უარს აცხადებს. Დღეს რა მოცემულობაა ბატონო ზურა? Ან თანხმდება თქვენ რას გვეტყვით მიხელ სააკაშვილი რომ თუ კი ის თქვა საკვებს ვერ იღებს, სხვა საშუალებების მიღებას დათანხმდეს, რომ საკმარისი კალორაჟი მიიღოს და წონაში მატება დაიწყოს. Diah, getquit, getquit, ese igi ai sruliat, sruliat gaugebaria, isev da isev, ai rats me tkveni respondentisgan movismine, imtor ro tviton pirlive dghidanve iqo sakmis kursi, tuntsa es bolo periodia saertot archas da arts ukitkhavs araperi. Sakmis kursi iqo tu ra khteboda, rogor khteboda, chven qoveltvis maksimalurat tavs vikavebdit ragats da dghevandel dghemdets asegzeldeba es. Ragat personaluri informații, gacemaze, pacientan dakavshirebit. Magram, nu, es adamianebi, visat ehla usmendit, mzgavsi misi adamianebi, samegobro tsre, ar vici politikuri partiis zarmomadgilebi tu ase shemdeg. Ai mati zegavlena aris is rasans chven ehla გვაქვს საქმე და რა სირთულეებსაც ვაწყდებით ჩვენ პაციენტის მართვის პროცესში. Რას გულისხმობთ და რა სირთულეებს აწყდებით ამჟამად? Აი ეს მინდა სწორედ გკითხოთ, რადგან საკვების კალორაზია საუბარი, რა და როგორ უნდა მოხდეს და გაცდით პასუხს. Დიახ. Დიახ. Რა შეეხება დიაგნოზებს, ამას გეტყვით ნინო თავიდანვე, რა მირისი თქვა მინდა. Იცით რა, აი ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. Ai ესეთი აბსურდული განცხადება, რაც ახლა ბატონმა გიორგი მიკადრა და განცხადება გააკეთა. Დიაგნოზების დასმის პრობლემა ჩვენ არასდროს არ ქონია. Ჩვენ გავაჩნია შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, გავაჩნია შესაბამისი საექიმო სტაფი, მრავალწლიანი პედაგოგიური, აკადემიური თუ პრაქტიკული გამოცდილების მქონე ადამიანები. Ჩვენ ვართ მოგხსენებათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო კლინიკა და გვაქვს მსოფლიოს ევროპის ყველაზე წამყვან საუნივერსიტეტო კლინიკებთან ურთიერთობა, ამერიკის შეერთებული შტატების ბევრ უნივერსიტეტთან ურთიერთობა. Ამიტომ თუ რაღაც საკონსულტაციო საკითხებია, ჩვენ ამისი პრობლემა არ აგვაქვს, ჩვენ ამას ვაკეთებთ რეგულარულად და ყოველთვის ვითვალისწინებთ ჩვენი იგივე დასავლეთელი კოლეგების აზრს. Რა ვითარება ამჟამად? Რა არ ქონია და მკურნალობაც, დიახ, მკურნალობას ის რასაც სიმპტომურ მკურნალობას ეძახის და გიხსნიდათ ახლა რას ნიშნავს სიმპტომური მკურნალობა, ეს არის თავიდანვე წამოსული ძველი ნარატივი, რომ როგორმე კლინიკაზე ზემოქმედება მოეხდინათ ამ ადამიანებს. მკურნალობის სქემა, როგორც გითხარით, დაფუძნებულია ეთიოპათოგენეზზე. Diagnozez me ar davasaxeleb, albat arts ari amis autsileblobba da vers davasaxeleb. Diagnozebi qvela dasmulia, shesabamisi diagnozebis mkurnaloba etiopatogenezis gatvalistsinebit srul shesabamisobashia. Evropis tsamqvani universitetebis shertebuli shtatebis შემოთავაზებულ გაიდლაინებთან და ამ სრულ შესაბამისობის მქონე სამკურნალო სქემა მიეწოდება პაციენტს. Თუმცა და მიმდინარეობს ეს მკურნალობა თუ პაციენტი ამბობს უარს, აი ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ბატონო ზურა, სამწუხაროდ ვერ მიმდინარეობს. Რატო? დიახ, სამწუხაროდ ვერ მიმდინარეობს, ვერ მიმდინარეობს და გეტყვით ახლა. Გარკვეული პერიოდი განსაკუთრებით აი პირველი 2 თუ 3 თვის განმავლობაში დაახლოებით მოგესალმებათ პაციენტი ჩვენთან 12 მაისიდან იმყოფება. Პაციენტი ექვემდებარებოდა ჩვენს რეკომენდაციებს, ჩვენ შეთავაზებულ მკურნალობას და საკმაოდ კარგი შედეგიც ჰქონდა. შემდეგში უკვე ნუ ამას ალბათ თავისი ახსნაც აქვს და ეს ნაკლებად არის ალბათ ახლა ჩემი გასარკვევი. Უკვე პაციენტი მა აირჩია სხვა ტაქტიკა და რაში გამოიხატებოდა, როდესაც რაღაც სამკურნალო სქემა იძლევდა დადებით შედეგს, ეს აისახებოდა
mis subiectul monacemebze. Tu ești sonis mate bazet, batno zura. Ai batno ma Gheorghi Mascoaro, kitchet rat, rugur muimata, zona, rugur muimata, este zona, ai cu atât zbolo pe ea. Machoris, sonis mate bazet. Igive laboratorul culevii ședegb, instrumentalul culevii ședegb, ucve mașini vechte boda, uaris gatsha deba, amatu im șetavazevul curnalobis chemaze. Es radkma unda, radkma unda, asa hulia, samicnu barachi, amas asa haus, curnali echimi, amas asa haus morige echimebi. Romlevic, ara samușau sa atepsi în copebian masan. Vela e suari, da fixire bulia, samicnu barachi. Dacă ide o gaubnevit, es ukavșir de voda, ovel twist, misin gomare obis gaum jobe se bas. Da es ukavșir de voda, me arvar dar sunt nebuli rom, mesi rom holod, pacientis gadați cu etileba. Didi albat obit, albat. Ima vei adamia nebis, eha vinzge sa obrebodat cuen, da, matim begobrebis, albat garcoului recomandații și degat. Imitor, vizite ora ebis raudeno, ba idim ogre sa nebat cuen, sa acum od beuri iho, sa adgat tu arstebi, atas cutas gada atsigla. A ia mișen de gama, adamia nis damok i debuleba, pacient nis damok i debuleba. Srula dițule boda, rogort, sankurnalo procesis, aseve samecino personalis mimart. Da, amjamad rogoria, misim dgomareoba. Machoris, uxnidit, cealadze sakmis kurshiqo, amazi, tavidan, da, deha, transformația, chemshi khedavs, tu sakutar tavshi khedavs. Rodesac, me mas auxeni, piradat, masan konda saubari, tundac am kvebasan dakavshirebit, ukve, es kveba, ar vici, imdenat, ar vici, hovel dghiurat, amaze saubari. Patna zurab, aiam kvebaze minda kitkhod. Tuki Mikhail Saakashvili tanxmobas atskhadebs. Daitskheba an khdeba alternativuli sashualebebis gamoqeneba, sakvebebisgan alternativus gulisqmob, ro man miigos is sakmarisi kaloraji tsila, nu razets echimebi sau grob, dar ce mze bebra duketici, da, roman zona și mateba daitsko, sa nu, hdeba am sașoale bebis gamu kene, pentru isme, da, suleskit, hoarom, tu verceam, sratom arta, hdeba am alternativ sașoale bebis. Diah, diah, diah. Dia, mă ai amit o gândire. Dar rugor mui mata, zona și tu izari cu ebe bau, da, iso este tișe. Mem conda sau ai mis, dia, mis. Mis ahlutris aromat gelebtan, rulevic, ta diodne, în imperiul ci clinica și șemu diodne, da interes te bude, mis gumare obit. Me pirada tchove, baton cealadzes, rom, calbaton ghiuli s-a smăuț o de me televizie, vitați, rom, veți mereșem de ganji sa gani gahta, rom, ce-ns mier și tavaze buli, ai am coibaze, dreș mi s-a obrut, dar meț, agar da obrut, de bi am coibisakit. Trimitorul, zalem, ucoiam, o să bezrebeli gahta, mazi, erti da igive sau bari. Coel astuis, dar sunt nebuli var. Și tavaze buli, ce-ns mier, ce-ni endocrinologis mier, recomandația, rom, da, unda ignes, o să dreham izganoluba și s-a drăzatas, Eksasata șvidas kilokaloria miqebuli da is rasats igebs pacienti ar aghemateba 400-500 kilokalorias anu shesabamisat es aris minimaluri doza romelits ratkma unda naklebat uchobs khels zonashi matebas tumtsa igo periodebi rodesats am raval peronev, da, pacientii, raval peronev, sa cum psihiev, da, raudeno privatat, momate buliho, rodisi, da, carcoului periodi, rodesat, im period, ci tuiton, uarsat, schadev, da, acon vaze, da, ce vrea, arcum, da, arana, e pretezia, omot, gaun, jobe se buliho, misi, gomariu, da, nu, ratka, unda, misi, suruliho, romarda, fixire, buliho, conis, mateva. Amitom, amas, ce vrea, zalian, kagevit, vechi, de vodit, hovoti, zi, hovoti, periode, bi, randen, germe. Da, amijam, adrat, mireba, armirebas. Mireba ar mireba, sa ce eheba. Is rasat igebs pacienti, im 400-500 kilokalorii spargleși. Beurat mecanicurat, upro, rtulat misagebia, da, gada samușa ebelia,
vidre ჩვენს მიერ შეთავაზებული კალორაჟი. Ანუ აგარ მარტო არ ხდება თქვენს მიერ შეთავაზებულ საშუალებებს და კალორაჟს, ბატონო ზურა, აი ამის დადგენა მინდა, მაგრამ მე დღეს პირველად მოვისმინე ამ სტუდიაში, რომ ის თანახმა არ ხდება. დიახ, საქმეც ამაშია, საქმეც ამაშია, რომ არ ხდება პირველი და მთავარი რაც არის, არ ხდება იმ შეთავაზებულ ჩვენს რეკომენდაციაზე მენიუს გულისხმობ, თუნდაც იმ კალორაჟის შემცველს საკვების მიღებაზე კატეგორიულად არ ითვალისწინებს არანაირად და კიდევ ვიმეორებ, რომელიც ბევრად უფრო ადვილად მისაღებია, გადასამუშავებელია, ვიდრე ის, რასაც იღებს იმ 400-500 კილოკალორიის ფარგლებში. Da, მეორე chiar da, მთავარი, რომ ანუ გადასხმებსაც არ თანხმდება? Simptomul კურნალობაზე არ არის. Diah, მაგას გეუბნებით. Simptomul კურნალობაზე არ არის აქ საუბარი. Აქ საუბარი არის სამ კურნალო დანიშნულებაზე. Მათ შორის იგულისხმება ინფუზიური, ანუ გადასხმებს, რასაც ეძახიან. Იგივე შეიძლება მაგალითად მიღება ცილოვანი დანამატების, მას შეუძლია დალიოს, ეს სასმელი სახით არის, ძალიან ისეთი ხილის გემოთი და ნამდვილად არ არის რთული და ძნელი მისაღები, ამაზეც ვარსაცხადებს და ეს რა თქმა უნდა ყოველდღიურად ხდება ამის შეთავაზება მკურნალი ექიმის მიერ, მორიგ ექიმების მიერ, ჩვენს მიერ და ეს ყველა ყოველდღიურად ფიქსირდება ავადმყოფობის ისტორიაში, სამედიცინო ბარათში. Რომელსაც კაცი აცხადებს, რომ სამედიცინო ბარათი არ არსებობსო. Აქამდე მე ზოგიერთი ადვოკატი მაკვირვებდა ამ უსაფუძვლო განცხადებები და დღეს უკვე ჩალაძისგან ვისმენ. ბატონო ზურა, რადგან დოკუმენტაცია და ეს ფორმა ასე ახსენეთ, მაგრამ მინდა რომ დავაკონკრეტოთ, ანუ ეს დოკუმენტაცია მზადაა და ხვალ რომ მოვიდეს დაცვის ხარი შეუძლია გაიტანოს, იმიტომ რომ თავად აცხადებენ რომ ეს ჭირდებათ სტრასბურგის სასამართლოში წარსადგენი. გავატონინო, აი წეღან რა თქმა უნდა წეღან გიორგი ექსპერიმენტი შემოგთავაზა თქვენ. Მე მზად ვარ ამ ექსპერიმენტში მივიღო ეხლავე მონაწილეობა და ეხლავე განახო სამედიცინო ისტორია, მაგრამ ეს უხერხული ამაზე საუბარი. Როგორ შეიძლება? Არა, ეს პირადი მონაცემებია მისი საჯაროდ, სულ არ მინდა რომ ნახო ბრავ სამედიცინო. Თქვენი პასუხი მაინტერესებს, რომ მზად არის და შეუძლიათ გაიტანონ. Სამედიცინო ბარათის არსებობის შესახებ, როგორ შეიძლება სტაციონარში იმყოფებოდეს პაციენტი? Ეს ხო წარმოუდგენელი და ეს აბსურდია. Ეს ჩალაძემ ძალიან კარგად იცის. Და გატანაზეც დახდებით, აი ეს მინდა გითხოთ, რო არსებობს გავიგე, ხვალ რომ დაცვის ხარე მოიდეს გაატანთან დოკუმენტაცია. Არაერთხელ გაუტანიათ. გავატონინო, არაერთხელ გაუტანიათ, არაერთხელ გაუტანიათ. Მოთხოვნის შესაბამისად გამზადებული ისტორია, ჩამოგითვალეთ მე, როგორც ადვოკატებს, ასევე სახალხო დამცველის აპარატს, ასევე აი ამ საერთაშორისო ჯგუფს, რომელმაც ახლა იყო ამ დღეებში ჩამოსული. გარდა ამისა, მე მეცაც გეტყვით, რეგულარულად ყოველ კვირაში, თუ არა ყოველ მეორე კვირას მაინც, ადვოკატები ითხოვდნენ ეგრეთ წოდებულ ფორმა ას, რომელშიც დეტალურად არის გასაგებია. ბატონო ზურა, დაავადების მიმდინარეობა, მკურნალობა, რეკომენდაციები თუ სხვა. ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ფორმა ასები იყო გაცემული და რაზია საუბარი, რა უნდა ამ ადამიანებს, რა სითხოვენ ჩვენგან? გასაგებია, მივიღე პასუხი ამ თემაზე. ბატონო ზურა, მინდა რომ მოვასწრო და გითხოთ, ბევრად უფრო მეტი დარწმუნებული ვარ მე, ჩვენ მეტად ვარ დაინტერესებული პაციენტის მდგომარეობის გაუმჯობესებით, ვიდრე მისი საახლობლო წრე. აი ამას ხედა უკვე აშკარად რა, აშკარად ჩანს, იმიტომ რომ ვის და ჩვენ ყველაზე მეტად გვინდა მისი მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ბატონო ზურა, აქ მომინდა გკითხოთ, ორი დღის წინ შემ თქვენთან კლინიკაში ხარ პოლიტიკური გათვლების წინაშე, ჩვენ ვართ ექიმები და ექიმის თავარი მოვალეობა არის, რომ მისი პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდეს. პოლიტიკური გათვლები, ვისაც გააჩნია, გათვალონ სხვა ადგილზე, სხვა ადამიანებთან, მაგრამ ექიმებთან თავიანთ პოლიტიკურ ვნებებს ნუ გამოავლენენ და ჩვენთან და პირადად ჩემთან. Კარგი, ბატონო ზურა, მინდა გკითხოთ, რამდენიმე დღის წინ იყო ევროპის საბჭოს წამების პრევენციის კომიტეტის წევრები, იმყოფებოდნენ და მათ მუინახულეს მიხეილ სააკაშვილი. თუ შეგიძლიათ გვითხრათ მოკლედ, ვთქვათ, რას ნიშნავს ეს იყო შეხვედრა, რაიმე მათი მხრიდან შეფასებები თუ გაკეთდა და ასე შემდეგ. დიახ, სწორად ძამებთ, იმყოფებოდა ეს ჯგუფი ვიზიტი ჩვენთან. პირველ დღეს მათ ნახეს
ჩვენთან მოგეხსენებათ, არის სხვა პატიმრებიც იმყოფებიან, შევხვდნენ ყველა პატიმრებს, მოუსმინეს მათ და მათ შორის შევხვდნენ ბატონ სააკაშვილსაც. მეორე დღეს უკვე შეხვედრა ჰქონდათ ჩემთან, ქალბატონ ნინოსთან, ერთ ჯგუფს, მეორე ჯგუფი შეხვდნენ უშუალოდ კურნალ ექიმებს, კონსულტანტებს და მათ გაესაუბრნენ. რა იყო მათი შეფასება? Სხვა ახლა დეტალები, ნუ მე ეს ინფორმაცია კონფიდენციალურია, მათ თავიანთი სამუშაო გეგმა, თავიანთი სამუშაო გეგმის ჩარჩოდან გამომდინარე, მე არავარ უფლება მოსილი რაიმე კონკრეტული ინფორმაციაზე ვისაუბრო თუნდაც დღეს. ისინი მიაწვდიან სრულ ანგარიშს, რა თქმა უნდა, პენიტენციურ დაწესებულებას და იუსტიციის სამინისტროს. ბატონო ზურაბ, ინტერესდებოდნენ, შემიძლია გითხრათ ხოლოდ რამოდენიმე კონკრეტულსა, რომ რა თქმა უნდა მათ ნახეს სამედიცინო ბარათი, მათ შორის იყვნენ ექიმები, იყვნენ იურისტები, ფსიქოლოგის თუ არ ვწდები, ნახეს სამედიცინო ისტორია, ნახეს კვლევის შედეგები, მიმდინარეობა სამედიცინო ბარათის, რომელიც თურმე გვაქვს და ეს ევროკავშირის ჯგუფმა იცის და ჩალაძემ არ იცის, ნახეს სრულად თავიდან ბოლომდე, გაიარეს ჩვენთან ერთად. გარდა ამისა, დაინტერესდნენ, რა თქმა უნდა, პირობებით და ნახეს, რა პირობებშიც იმყოფება ბატონი სააკაშვილი. ამას თქვენ ხედავთ ტელევიზიით, რა პირობებში იმყოფება და ალბათ შესაბამის დასკვნას დადებენ და წარუდგენენ იუსტიციის მინისტრს. გასაგებია და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ბატონო ზურაბ, როგორ გაგრძელდება მიხეილ სააკაშვილის მკურნალობის პროცესი და ვგულისხმობ, თუ კი ის დათანხმდება ამ ყველაფერს, რაზეც დღეს სტუდიაში მოვისმინეთ, რომ შესაძლოა დათანხმდეს, აი ამ გადასხმებს მე ჩემ ენაზე ვამბობ და თქვენ სამედიცინოზე და სხვა საშუალებების მიღებას, თქვა საკვების გარდა, რომ უძლიერდეს და ამას გეკითხებით, იმიტომ რომ თქვენ მიმართეთ პენიტენციურ დაწესებულებას და თქვით, რომ მათ შეაფასონ სააკაშვილის კლინიკა, რომელიც შემდგომი დაყოვნების მიზანშეწონილობა, ვინაიდან ის სიმპტომური მკურნალობა, რაზეც თანხმობას აცხადებს პაციენტი, შესაძლებელია ნებისმიერ სხვა დაწესებულებაში და ეს აღქმული იყო, რომ თითქოს თქვენ მოუწოდეთ პენიტენციურს, რომ მოხდეს მისი გადაყვანა ან ციხეში, ან კი ბატონო სხვა კლინიკაში, იმიტომ რომ აზრი აღარ აქვს ვივამეთში ყოფნას. აი როგორ გაგრძელდება მისი მკურნალობა და ამ განცხადებაზე, რომ განმარტებას თუ გააკეთებთ და უნდა დავასრულოთ, ბატონო ზურაბ? დიახ, კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, რომ დავარწმუნოთ პაციენტი, რომ დაგვეთანხმოს და შესაძლებლობა მოგვეცეს, ჩაუტაროთ მას სრულად ის სამკურნალო ღონისძიებები, სამკურნალო დანიშნულებები, რომელიც არის აუცილებელი მისთვის, გამომდინარე მისი დიაგნოზებიდან, რომლებიც დასმულია ჩვენს მიერ, ჩვენ კიდევ ვიმეორებ, არანარი პრობლემა დიაგნოზის ფორმირებაში არცერთ დაავადებაზე არ ქონია და ამაზე კონსულტაციებიც გავლილი გვაქვს და რეგულარულად გავდივართ კონსულტაციებს, თუნდაც ჩვენს უცხოელ მეგობრებთან ერთად. გარდა მკურნალობისა, ბატონმა ჩალაძემ და თქვენ დაგავალათ, რომ კინეზოთერაპიაზე გეკითხათ. დიახ, კინეზოთერაპიის ექიმის მიყვანა როგორ მოხდა, კითხეთ ბატონ ზურაბს. დიახ, როგორ ხდება ჩვეულებრივ, არაფერი განსაკუთრებული, კონსულტირებული იყო რამოდენიმეჯერ შეთავაზების შემდეგ, თუმცა პაციენტი ვარსაცხადებდა და ეს ცალკე თემაა, რომ რამოდენიმე ექიმის კონსულტაცია ჯერ უნდა შეთანხმდეს პაციენტთან, შემდეგ ან დაგთანხმდება ან არა, გაივლის პერიოდი და დაგთანხმდება, როგორც იქნა მოხერხდა, დაგთანხმდა რეაბილიტოლოგის კონსულტაციაზე და ეს იყო რეაბილიტოლოგის, რა თქმა უნდა, რეკომენდაცია, რომ ჩაგვერთო კინეზოთერაპია. მოვიწვიეთ ტკივილის ცენტრიდან მაღალ კვალიფიციური სპეციალისტი, რომელიც ატარებდა იმ პროცედურებს და ნუ რა არის კინეზოთერაპია, ეს არის ნუ აუცილებელი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას, ხელს უწყობს ნივთიერებათა ცვლის ნორმალიზაციას, რაც თავარია აჩქარებს აი მორფოლოგიურად დარღვეული უჯრედების რეგენერაციას და ზოგადად დადებით გავლენას ახდენს ნერვულ სისტემაზე. ამიტომ ეს პროცედურები, რა თქმა უნდა, გარკვეული პერიოდის მოლაპარაკებების შემდეგ ისევ ეს დათანხმება უცებ არ მოხდა,
როგორ მოხდა ამ ექიმის მოყვანა? ეს იყო შეკითხვა სტუდიიდან. Diah. Kinetoterapie specialisti, arsebos centri, sadat saidanas movitsvie chvene specialisti, shevatakhvet pacientan da daitsqo es procedurebi. Da unda itkvas rom sakmaot zarmatebuli iqo es procedurebi, sadgas 3 tu 4 proceduris shemdeg man subjekturadats ganatskhada rom tutkivili khonda ukve naklebi iqo tkivilis intensioba, temperaturul reaktsiebi faktivrat agar iqo. Da, როგორც კი აი ეს გაუმჯობესებისკენ წავიდა, ან ტემპერატურული რეაქციების არარსებობა, ტკივილის არარსებობა და ასე შემდეგ, პაციენტისვე ინიციატივით მოხდა შეწყვეტა ამ ფიზიოთერაპიული პროცედურების და მასაჟის. აი ეს იყო სულ რაც ჩალაძეს აინტერესებდა და რა აქ საკითხავი რა იყო, ვერ გავიგე და რით იყო მისი ესეთი დაინტერესება გამოწვეული. ამიტომ ჩვენი მიზანი ეს არის, რომ დაექვემდებარო სამკურნალო საშუალებას განცხადებას, რაც შეეხება ჩვენ იქ ავსახეთ ნინო რეალობა. Ანუ რა რეალობასა გვაქვს საქმე? Რეალობა საკმაოდ რთულია, ჩვენ ძალიან რთულ სიტუაციაში ამოვშვით და ამას მაგალითად არც ერთ კლინიკას არ უსურვებ და არც ერთ ექიმს თუ რა სიტუაციაში ვართ ჩვენ პირადად, იმიტომ რომ მიდის წარმოუდგენელი ბულინგი, წარმოუდგენელი ცილისწამებები, ის რომ ჩვენ ვიღაცის კონტროლის ქვეშ მუშაობთ, ვიღაცა ჩვენ კარნახობს, აი გასაგებია რომ ამას აცხადებს ის ადამიანები, რომლებიც თვითონ არიან მთელი ცხოვრება ვიღაცის კონტროლის ქვეშ და ვიღაცის დავალებით საუბრობენ. ჩვენ არა ვართ ეს კატეგორია. ჩვენ ვართ ექიმები, ჩვენ ავსახავთ რეალობას, დაავადების მიმდინარეობის და პაციენტის მდგომარეობის. ჩვენ დამიჯერეთ, რომ ჩვენ საუბარიც არ ქონია არათუ რაიმე მითითება პენიტენციური დაწესებულებასთან, სამედიცინო დეპარტამენტთან, თუნდაც არანაირი მკურნალობის შეთანხმებაზე, ხანდახან შეიძლება სპეციალისტის მოწვევაზე დაგვეხმარონ და ასე შემდეგ. რაც შეეხება იუსტიციის მინისტრს, ფიზიკურად არ მინახავს ეს ადამიანი, ტელევიზორში მინახავს მხოლოდ. და იმასაც მაბრალებენ, რომ ყოველდღიურად კონტაქტობდა, ყოველდღიურ კავშირი მქონია თურმე. Ნუ ისეთი რაღაცებია, რომელზეც პასუხისგაცემაც არ ღირს. Gasagebia. Da, gitkhat, aba ragi pasukhot. Gasagebia. Zalyan didi matsoba. Gasagebis ars iqo es, rom agvesakha realoba da chven ik ar vambobt, rom chven mimartet gadaqvanis miznit. Tu ase gagrzeldeba, izulebuli gavxdebit mimartot. Imitoro patsientsamsakhuzo mokhtes misi gadaqvana. Simptomun kurnalobaze gagrzelebs. Simptomuri მკურნალობა შეიძლება ანალგინი დალიოს, როგორც თვითონ თქვა, სახლის პირობებშიც, რომელიმე დაწესებულებაში და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პაციენტი დაემორჩილება თქვათ მკურნალობის მიიღებს ჩვენ შეთავაზებულ მკურნალობას და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდება. ჩვენი მთავარი მიზანიც ეს არის და შორს ყოველგვარი აი ამ პოლიტიკური ჩარევებისა. ეს ამას ვისურვებდით, რომ დაგვანებონ თავი ამ პოლიტიკოსებმა. Მადლობა. Და მოგვეცენ მოგვცეს საშუალება, რომ ვიმუშაოთ პაციენტთან და დავრჩეთ ექიმებად ბოლომდე, როგორც ვართ აქამდე. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, რომ პასუხობდით ღამის კურიერის შეკითხვებს. ვივამედის კლინიკური დირექტორი ზურაბ ჩხაიძე იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი და პირდაპირ ჩართვა ვივამედის კლინიკიდან. მე გემშვიდობებით, მომავალ ოთხშაბათს 10 საათზე კლავ შევხვდებით ერთმანეთს და კვირის მთავარ და აქტუალურ თემებზე წარმოგიდგენთ სტუმრებს და განვიხილავთ სწორედ ამ თემებს. მადლობა, რომ გვიყურეთ წინ პრაიმ ჰაუსი და აუტსაიდერის დასახელება გელოდებათ დარჩით რუსთავი ორზე და უყურეთ პრაიმ ჰაუსს.